საქართველოში ჩამოვედი, იმედია კარგ სამსახურს ვიპოვნი. კურიერად დავიწყე მუშაობა, სულ შაურმა, შაურმა. რათ მინდა ეს ცივი შაურმა, სად იყავი აქამდე? დროა სხვა სამსახური ვიპოვნო. სამშენებლოზე დავსაქმდი. აქ მუშაობა სრულიად უსაფრთხოა. აქ ვერ გადავრჩები. სად წავიდე? თუ გინდათ სხვა ისტორიები ჩემზე, გამომიწერეთ. ექთნად ამიყვანეს, ეს სისხლი პაციენტებს აუღე. ექიმო, როდის გამწერენ? როცა კარდიოგრამა გასწორდება. ექიმად ვერ ვივარგე. ჭიათურის მაღაროში უნდა ვცადო ბედი. მგონი ძალიან ღრმად ჩავედი მაღაროში. იქნებ ცოტა ფრთხილად. ხელს ნუ მიშლი, ვიცი რასაც ვაკეთებ. მგონი ჯობია ამერიკაში წავიდე, მელოდება მექსიკა. მეგობარმა იაფად აგიყვან ბორტზე, ბილეთიც არ დაგჭირდებაო. მექსიკაში ვარ, ქართველმა გიდმა მოკლე გზა ვიციო. რატო ვენდე? კაქტუსებით მაქვს სავსე ტრაკი. რა მაგარია, მინდა ყოველ დღე საზღვარს ვკვეთდე. პატარა პაკეტებს დავატარებ, მეუბნებიან ესე მალე გამდიდრდებიო. მალე ვერ გავმდიდრდი, მაგრამ მალე ჩამსვეს. არ მეგონა თუ მაიმუნებთან ერთად ჩამსვავდნენ. მაიმუნი შევედი და კაცად გამოვედი, ეხლა კი მინდა სიმღერით დავემშვიდობო ამერიკას. საქართველოში დავბრუნდი, მითხრეს, აქ ეკონომიკა დუხსო. ეკონომიკა არა, მაგრამ ჩემი წყალი კი დუხს. ეხა თავს გადავხდი, რო არ გადმოვიდეს. საკმაო ფული ვიშოვ ამერიკაში, ეხა დროა მოვიარო საქართველო. ავტოსტოპი გადავწყვიტე, ვინ გაუჩერებს მაიმუნს? ლამაზი ქალი მაინც ვიყო. დოსოჯი წიე. მთელი გზა მურეწიე, მუგოკოწიე, კიდე კარგი მდინარემდე მომიყვანა. მგონი ჯობია სოკო მაინც დავკრიფო და მოვამზადო, სანამ კარავს გავშლი. თევზებს ჩემი ვიზიტის შესახებ არ ვუთხარი. ჩვენი ვიზიტიც არ შედგა. სოკო ცნობა არ ვიცი, იმედია არ მომწამლავს. მგონი გამაბრუა. მაგარია სოკო. მგონი პახმელიაზე ვარ, კიტრის მწნილი გაასწორებდა. რა ლამაზი გამოქვაბულია. იმედია კიდევ რამე შარში არ გავეხვევი. ეს ადგილები არ მეცნობა, მგონი დავიკარგე. როგორც ჩანს, დროში ვიმოგზაურე გამოქვაბულით. ეხლა კი ტყვე ვარ. ვიცით, რომ მომავლიდან ხარ. გააკეთე ჩვენთვის იარაღი და თავისუფლებას მოგანიჭებთ. მათ გონიათ იარაღს ვაწყობ. ეს საფრენი აპარატია. იმედია იფრენს და გამოქვაბულთან დავბრუნდები. რაღაც წვეულება აქვთ მეომრებს. ხო ვამბობდი, გავფრინდები. იმედია ეხა ჩემს დროში დავბრუნდები, წავედი გამოქვაბულისკენ. მგონი ყველაფერი გამოვიდა. შენ ბიჭო, აქეთ მოიხედე, სიგარეტი არ გაქვს კლინტასთვის? ეხლა 90-იანი წლების საქართველოში მოვხვდი. უბნის კლინტასაც ძლის გადაურჩი. ოჰ, დაწყებულა კასანდრა. მეზობლის შესასვლელსაც კარგად დაეტყო. ვაიმე აკოძა! მეზობელთან ზუკოს წვენი და სიგუას ნამცხვარი მაჭამეს ვაი. ძალიან შემბერია. კამერა გავწიეთ, რამდენს მოგცემენ ბნელოვიჩ? მილიონ კუპონს მაინც. მილიონ კუპონად ორი პური, ნავთი და მამალო მოვიდა. არა უშავ ბნელოვიჩ, ნავთი გვაქვს, სიბნელეში არ ვიქნებით ღამით. ბნელოვიჩი ვარ ბიჭო. ძმაკაცის და დაგვიჭრეს და ბარკალი გვინდა. გოგო თუ დაჭრეს, საავადმყოფოში წაიყვანეთ. თავის ბარკალი გაუბანძდა, ეს ბარკალი მაიტა. დღეს მაგარ ბნელ ტუსოვკაზე მივდივართ, დაატრიალე კასეტა ბნელოვიჩ. ხო მაგარ ფართიზე მოგიყვანე, ჰა? თავი მისკდება, პახმელიაზე ვარ, არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ თქვენ რა.